خاخو ماشي خماس عاري خبدي مارتلا روات امي بدي خالص دا خماس دا اوتسيت خلبت انا ايقا اخلاوه خماس خوين دا اوتسيت دا ميكروفوني قامورتت ميويق بي ميكروفوني قامورتت بيزات اوينبت خوين خماس خماس تاقات اوينبت وار دا اوتسيت خو خلبت انا ايقا ابيكم صادو ترتي روغور دا اوتسيت اون ساليان كتخوت صادت روغور دا اوتسيت მე ყოველთვის ვამბობდი რომ იყო წამება. მიკროფონის გამორთე და თუ წესრიგს არ დაიცავთ, გარეთაც გაგაბრძანებენ. აი ესეა ეგ. ქავეტონ ჩიორა. წამების ფაქტებს როცა ჩადიოდით, ხმა მაშინ ამოგეღოთ. მორალური უფლება არ გაქვთ მაგაზე ილაპარაკოთ არც ერთმა. არა გაქვთ მეგეუნებით მაგის უფლება და მოგიყვებით თქვენს ნაწამებ ადამიანებს სამი დღეა ხვდები. თქვენი ნაწამები ადამიანები შიმშილობენ დღეს იმ ციხეებში. მე არავის წამება 40000 ლარი რომ დააკისრეს გიორგი ვაშაძეს ასევე დააკისრებენ თქვენ 50000 ლარს რომელიც მე ნაბრალებ რომ მე ვაწამებდი პატიმრებს. თქვენი გული დააკისრებთ თქვენ ამას სასამართლოს. თქვენ ამ კომიტეტში ბრძანდებოდით ხმას რო არიღებდით. დღეს რო გაგახსენდა თურმე ადამიანის უფლებები. ადამიანის უფლებები არ დაწყებულა დღეს. მაშინაც უნდა გახსენებოდათ ადამიანებს უაწამებდნენ და უპატიურებდნენ ციხეებში თქვენი თანაგუნდელები და ერთი კომიტეტის ხომა ჩაგეტარებინათ